გამძიებლი ოჯახი შაბათის ფორმულაში გასული ხმაურიანი ინტერვიუს შემდეგ დიდი საფრთხის ქვეშ აღმოჩნდა. სერგო შუპიძის შვილები და მეუღლე ერთი კვირა სახლიდან ვერ გადიან. გამძიებელი საქართველოს აკრედიტებულ საელჩოებს, დიპლომატებსა და სამოქალაქო სექტორს დახმარებას თხოვს. მზადა ნებისმიერ შეკითხვას უპასუხოს და დაადასტუროს ის, რაც ნახა და რისი გაკეთებაც მოუწია. როდესაც 4-დღიანი ძებნის შემდეგ მაწევანის ტყეში თამარ ბაჩალიაშვილის ცხედარი იპოვეს. ის დაკავებას არ გამორიცხავს. შუპიძე ყოფილ თანამშრომლებსაც მიმართავს, რომ გამოკითხვების დროს თქვან მართლე და დაადასტურონ მის მიერვე გაშღერებული ინფორმაცია. პოლიციის პოლკოვნიკი კი სკანდალურ მხილებას აგრძელებს და ძალოვანი უწყების იმ მაღალჩინოსნების გვარებს ასახელებს, ვინც იცოდა, რომ თამარის ცხედრის პოვნის დღეს მას გოგონას მობილური ტელეფონი ლუკთან ერთად მიუტანეს და თავიდან დალუქვა მოსთხოვეს. 2020 წლის 23 ივლისს გამძიებლის კაბინეტში თეთრი წყაროს პოლიციის დეტექტივი ბაჩალიაშვილის ტელეფონით მივიდა და მას მოსთხოვა მთავარი ნივთ მტკიცება, რომელსაც ლუკი უკვე ახსნელი ჰქონდა, თავიდან დაელუქა. ელუკ ჯაპუაშვილმა შუბიძეს ისის უთხრა, რომ კანონდარღვევის შესახებ, რასაც მისგან ითხოვდა, ინფორმირებული იყო ხელმძღვანელობა. თამთა ჯანაძე გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. დიახ, გიორგი, სისტემა თავისი მოქმედების ჩვეულს არც ამჯერად ღალატობს. მას შემდეგ, რაც შაბათის ფორმულამ ბაჩალიაშვილის გამომძიებელმა ღია დაუსახელა იმ პირების გვარები, ვისაც საქმის შესაძლო გაყალბებასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდა, გამომძიებლის ადვოკატს გაუჩნდა საფუძვლიანი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ სისტემა აპირებს გამომძიებლის გაჩუმებას და საქმის კიდევ უფრო მეტად გაყალბებას. ამ ეჭვს მას უძლიერებს ის ფაქტი, რომ გამომძიებელს პროკურორად დაუნიშნეს ის ადამიანი, რომელიც თავიდან ფიგურირებდა საქმეში და გარდა ამისა ამ დრომდე დუმანის ადამიანები ვიზეც გამომძიებელმა ისაუბრა, როგორც გაყალბებული საქმის ერთ-ერთ თანამონაწილეებზე. დავლუქავი ტელეფონი დავლუქე და წაიღო. დაახლოებით 2-3 წუთის ინტერვალში მე WhatsApp-ის საშუალებით დავუკავშირდი ჩემს უშუალო ხელმძღვანელს პაატა ხაჩიძეს და უთხარი მას, რომ ამის შესახებ მან ზუსტად მითხრათ სიტყვასიტყვით, ვიც ჩემს კოლეგას გამომძიებელს, ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის უფროს გამომძიებელს ჯელიას, მე მას ვკითხე, რომ უფროსად გუთხარი, რომ მე ასეთი ამბავს ჰქონდა ადგილი, რომ ჩემთან ჰქონდა მოტანილი ერგუ ჯაბუაშვილის ტელეფონი დაულუქა მდგომარეობაში, რომელიც მე დაულუქე და უბრალოდ მიკვირდა, რატომ იყო ეს ასე. მისი სიტყვები იყო ეს: არაფერი ბიჭო, არაფერი არ არის. ესეთ რაღაცა მითხრა. ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რომ გამომძიებლის ეს განცხადება, რაც მან გააკეთა უკვე არაერთხელ, აბსოლუტურად იმ პირებმა, ვისაც იგი ასახელებს, საწინააღმდეგო ჩვენებები მისცენ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და საშიშროება რა თქმა უნდა არის, რომ სერგო შუპიძე დააკავონ და ბრალი წაუყენონ თითქოს და ეს ყველაფერი მისი მოგონილია და მტკიცებულებების ფალსიფიკაციას თან ქონდეს საქმე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს მიზან მიმართული არის, რომ საქმე არ იყოს გამოძიებული და თამარ ბაჩალიაშვილის მკვლელები არ იყვნენ დაშლილი. ბაჩალიაშვილის გამომძიებელი და ასევე მისი ადვოკატი მიმართავენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და სთხოვენ აქტიურად დაინტერესდნენ ამ საქმით და უზრუნველყონ თავად სერგო შუბითიძის და მისი ოჯახის წევრების ფიზიკური უსაფრთხოება.